ბოლო დროს კაცობრიობამ ბევრი წარმატება მოიპოვა, ახალი მედიცინა, უკეთესი ტექნოლოგიების, სწრაფი ცხოვრება. მაგრამ ვსვამთ კი კითხვას, ეს ყველაფერი მართლა კარგია? თუ უბრალოდ ვიღებთ მას ისე, როგორც მოცემულობას. ბიბლიაში წერია, რომ პროგრესი ყოველთვის მხოლოდ კარგს არ მოიტანს. მასთან ერთად იზრდება როგორც კარგი, ისე ცუდი. თუ ტექნოლოგიებს, მაგალითად ჩიპის იმპლანტაციას უბრალოდ მივიღებთ, ვფიქრობთ კი იმაზე, რომ შესაძლოა ეს ჩვენი ნამდვილი გზიდან გადახვევას ნიშნავს. უკვე დღეს ჩიპის გარეშეც ადამიანები ადვილად მანიპულირდებიან. ინფორმაცია, რომელიც ყოველდღე გვეწვევა, აყალიბებს ჩვენს აზრებსა და გადაწყვეტილებებს. უმეტესობამ შესაძლოა ვერც კი შეამჩნიოს, როგორ იმართებიან. ვცხოვრობთ სამყაროში, სადაც ადამიანები ნაკლებად ფიქრობენ და მოქმედებენ გაცნობიერებულად. თუ ახლა უკვე ასე მარტივად ვემორჩილებით, რა იქნება მაშინ, როცა ჩვენი ცხოვრება ჩიპზე იქნება დამოკიდებული? რატომ არის ჩიპი აუცილებლად ბოროტი ძალების იარაღი? იმიტომ, რომ ადამიანების უმეტესობა არ არის თავისუფალი. თავისუფლება უბრალოდ არ მოდის, ის უნდა ისწავლო და დაიცვა. სანამ ყველაფერს ვიღებთ ისე, როგორც ჩვენ გვეუბნებიან და არ ვიფიქრებთ დამოუკიდებლად, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მართვადი. ჩიპი უბრალოდ სიმბოლო იქნება იმ დამოკიდებულებისა, რაც უკვე არსებობს. ნამდვილი თავისუფლება შიგნიდან იწყება, მაგრამ ამისთვის უნდა ვეცადოთ.